in Holy Tresas auf. Da gut zu Gott der zu kommen, da gut zu Mama Nikolaus noch. Und der war Mama ist mit einer Schemitzli auf Pauli Sitwit. Mama oder das hat sich da von Kutscha sehr ich auch. Und das dann mir war die Anfrau der Mama und der Maschina noch hier. Რომ ჩემი ცოდვები თუ რაიმე ცხოვრებაში შემიცოდავს ყველაფერი გამახსენდა აბსოლუტურად გამახსენდა მამამ და ძალზე ძლა ძალზე ამატია უკეთ ჩემი ცოდვები დამანახა და აი ეს ცოდვები გამომატირებინა მამაო შემდეგ რომ ნახე შემდეგ ორმაგად უფრო მეტი სინანულში ჩამაგდო ამის შემდეგ მამაო გამრეკლის ქუჩაზე მომ გადავიდა მე მაშინ გამრეკლზეც დავდიოდი მამაოსთან ზუსტად ტრინვალის ვიდეოლის ხუჩაბათი დღე იყო მამაოსთან რომ მივედით და მამაო საათ ნახევარი ორი საათი დამაჩოქა ერთ-ერთ ვერ გოგონასთან ერთად მე მქონდა პრობლემები ფიზიკური პრობლემები შიშები მქონდა სიკვდილი შიშები მქონდა ძალიან ხშირად რაღაცნაირად დაჯებული ხოლმე სულიგონა რომ თქვა კუდები და ასეთი გასაცდელებში ვიყავი, ასევე პრობლემები მქონდა, ერთი თვის მქონდა გადაღებული ახო, რაღაცა პრობლემები გამოჩნდა, მაგრამ ზუსტად მამამ ამ დაჩოქების შემდეგ წავედი 60 დღეში ექიმთან და აბსოლუტურად აღარაფერი აღარ ჩანდა, ამ საერთოდ გამწმინდა და გამოსახლა მამამ. და დღეს მე მოვედი მამა ნიკოლასთან, დღევანდელ დღეს, დღევანდელ წყილვანის ვიდეოს ხუჩაბათ დღეს, მადლობის გადასახდელად, მოსახდელად და დიდი მადლობა მამა ნიკოლას.